ამ წუთებში დედაქალაქის მერიაში თბილისის მთავრობის ხდომა მიმდინარეობს. ქალაქის მერმა ოლიმპიელებს გამარჯვება კიდევ ერთხელ მიულოცა. ლაშა ტალახაძე, გენო პეტრიაშვილი, ლაშა ბექაური. ეს გახლავთ ის ადამიანები, ვინც ოლიმპიურ თამაშებზე მოიპოვა ოქროს მედლები და ააჟღერეს საქართველოს ჰიმნი. გულწრფელად მინდა მიულოცო ჩვენს ოლიმპიელებს. დიდი წარმატება პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე. საქართველოს ძალოსანთა ნაკრების ლიდერმა ლაშა ტალახაძემ პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე 215 კილოგრამი აიტაცა, 255 კილოგრამი აკრა და ორჭიდის ჯამში დაგროვილი კილოგრამით დაიმსახურა პირველი ადგილი. კიდევ ერთხელ მინდა ლაშა ტალახაძეს მიულოცო ის დიდი წარმატება, ის ძალიან მაგარი კარიერა, რომელიც ამ ადამიანს აქვს და მთელი საქართველო გაახარეს ამ ადამიანებმა. კიდევ ერთხელ გულწრფელად ულოცავ თითოეულ მათგანს. პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე ისტორია დაწერა თავისუფალი სტილით მოჭიდავე გენო პეტრიაშვილმა. იგი საქართველოს ისტორიაში გახდა პირველი ქართველი მოჭიდავე, რომელმაც შეძლო ოლიმპიურ თამაშებზე სამივე სინჯის ოლიმპიური მედლის მოპოვება. ეს, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის ძალიან დიდი წარმატებაა. ლაშა ბექაური პირველი ქართველი ძიუდოისტია, რომელიც ორგზის ოლიმპიური ჩემპიონი გახდა. 24 წლის სპორტსმენმა ფინალში იაპონელი დაამარცხა და პარიზის წლის თამაშებზე საქართველოს ოლიმპიური ნაკრებისთვის პირველი ოქროს მედალი მოიპოვა. ლაშა ძალიან ახალგაზრდა, მას კიდევ ბევრი შესაძლებლობები აქვს და დარწმუნებული ვარ, კიდევ გაახარებს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას მისი წარმატებით, მედლებით და მინდა მასაც ძალიან დიდი წარმატებები უსურვო. წლევანდელ ოლიმპიურ თამაშებზე საქართველოს დელეგაციამ 7 მედალი მოიპოვა, 3 ოქროს, როგორც გითხარით, და ამ ოქროს მედლების გარდა ვერცხლის მედლებს თავისუფალ ჭიდაობაში გივი მაჭარაშვილი, ძიუდოში ილია სულამანიძე და ტატო გრიგალაშვილი დაეუფლნენ, ხოლო ბრინჯაოს მედალი მოკრივე ლაშა გურულის ანგარიშზეა. ყველას ულოცავ ძალიან დიდი სიყვარულით და მართლა ძალიან დიდი სიხარული მოუტანეს ქართველ ხალხს ამ დიდი წარმატებით. თითოეული ოლიმპიური ჩემპიონი მილიონ ლარს, ვერცხლის მედალოსანი 9.5 მილიონ ლარს, ხოლო ბრინჯაოს პრიზიორი 250.000 ლარს მიიღებს, რისთვისაც კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო საქართველოს მთავრობის მეთაურს ამ გადაწყვეტილებისთვის. ეს, რა თქმა უნდა, წამახალისებელია ქართველი სპორტსმენებისთვის და ზოგადად დაფასება სპორტსმენების ჩვენს შვილებს, მომავალთაობებს, კიდევ უფრო მეტ მოტივაციას მისცემს იმისთვის, რომ ისინი გამოვიდნენ წარმატებული სპორტსმენები.